გამარჯობა, მე ვარ გიორგი გელაშვილი, გელაშვილი პერფორმანსი და თქვენ უყურებთ ჩემს არხს. დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის ცოტა განსხვავებული, ვიდრე წინა მორბედი სტუმრები იყვნენ. ეს არის BMW E36 325 მოდელი, 2.5 ცალვანოსიანი ძრავით, რომელზეც მომხმარებელმა თავად დააყენა თავისი ხელები და თავისი სახსრებით ტურბო. უკვე გატურბინებული მოიყვანეს ჩვენამდე. იმისთვის რომ დავაყენოთ ლინკის კომპიუტერი, რომელიც არის plug-in ვერსია, ანუ ქარხნოშტეკერზე მიდის პირდაპირ და გაყვანილობაში არაფრის გადაკეთება არ ჭირდება. საუბარი არის Bosch-ის 413 ელექტროობაზე. უნდა დავაყენოთ კომპიუტერი და უნდა დავანასრო იგი და ამოვიღოთ მაქსიმუმი, რის საშუალებასაც მოგცეს მანქანა. მაგრამ მოსვლისთანავე შევატყე რომ აქ მაქსიმუმამდე ძალიან შორი არის და ძალიან ბევრი რაღაცა არის გადასაკეთებელი და შესაძლებელი, იმიტომ რომ მომხმარებელი არის საკმაოდ ასაკოვანი კაცი, რომელმაც თავისი ცოდნით და თავისი გამოცდილებით ააწყო ეს ყველაფერი და ნუ მოგეთ როგორც მივხვდი, ეს არ არის მისი ძირითადი მიმართულება და არის უბრალოდ ჰობი. მოგეთ აწყობილს არა უშავს იმის გათვალისწინებით რომ მომხმარებელს გამოცდილება არ აქვს, მაგრამ როგორც უკვე გითხარით, ძალიან ბევრი რაღაცა არის გადასაკეთებელი. ინტერკულერის მილების გაყვანილობაში, ტურბოს მხარესაც არის ბევრი რაღაც გადასაკეთებელი. შეძენილი ნაწილები არის საკმაოდ ისეთი არასაიმედო და ვერ ვიტყოდი რომ მაინდამაინც ხარისხიანი. ერთადერთი კარგი ნაწილი რაც აქვს ამას არის ლინკის plug-in კომპიუტერი, რომელიც ქარხნოშტეკერში მიდის პირდაპირ და არ ჭირდება არაფრის გადაკეთება. გამშვები კოლექტორი არის თვითნაკეთი ქარხნული კოლექტორიდან გადაკეთებული. ტურბო არის ჩინური, ან რა მოდელი არის, არ ვიცი, რა მოდელის ანალოგია, არ ვიცი. აყენია 38 მმ-იანი გეიტი, რაზეც თავიდანვე უთხარი პატრონს, რომ ოვერბუსტი გვექნება, ანუ წნევა გაიქცევა ამ გეიტზე და სავარაუდოდ შეგვაფერხებს ნასტროიკაში, მაგრამ, ნუ, მისი დაჟინებული თხოვნით გავაკეთოთ რაც არის შესაძლებელიო და წავიდეთ იქამდე, სადანაც მოგცემ საშუალებას. მე ეჭვი მაქვს რომ შორს ვერ წავალთ, მაგრამ სადაც წავალთ, წავალთ. მოკლედ, ეხა ჩემი ემოცია არის ის, რომ პირველ რიგში დავაყენო ლინკის კომპიუტერი მანქანაზე, დავქოქო, გავმართო ისე რომ, ნუ, დაქოქვა შეიძლებოდეს. მერე უნდა მოვაგვარო ის ტექნიკური პრობლემები, რაც არის დაშვებული აწყობისას, გადავაკეთო გაყვანილობა მილების, გადავაკეთო ვაკუუმის შლანგები და დავაყენო 440 კუბიანი ინჟექტორები, რომელიც არის ასევე ჩინური. და ჩინური ინჟექტორის დაყენება არ შეიძლება ზოგადად მანქანას და ამაზე ეკონომიის გაკეთება არანაირად არ შეიძლება. ეს თავიდანვე უთხარი მომხმარებელს, მაგრამ ამაზეც დაჟინებული თხოვნა იყო, რომ რისი საშუალებაც იქნება, მოდი ის გავაკეთოთ. მე უბრალოდ გავაფრთხილი, რომ შეიძლება ნასტროიკამდეც ვერ მივახციოთ, იმიტომ რომ ჩინური ინჟექტორებს ახასიათებს ბენზინის ჩაღვრა, გაშვება და ამან შეიძლება გამოიწვიოს ან გიდროუდარი, ან შეიძლება უბრალოდ ბედნის მესი გამოიწვიოს, იმიტომ რომ გაიჭედოს და აღარ ჩაღვაროს, ან პირიქით ბევრი ჩაასხას. ნუ, 1000 ვარიაცია შეიძლება მოხდეს იმისა, რომ რაღაცა დაგვიზიანდეს, რაც ძალიან არ მინდა. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში იმას კი ერთგვერ რომ ინჟექტორი გაფუჭდა და მაგიტო შეექნა პრობლემა. არა, იმიტომ ჩემთან იყო მანქანა და ჩემ ხელში გაფუჭდა. ასე თუ ისეა, მოხარებს ეს ყველაფერი აუხსენი და მისივე თხოვნით უნდა დავაყენო ეს ინჟექტორი. დავქოქო, გავმართო და ვეცადო დავანასრო იქო და მიიღო რაღაცა ძალა. მე თუ მკითხავ ამ მანქანაში 05 ბარზე მეტი არ უნდა ჩავბერო, იმიტომ რომ არის, ნუ, ისე აწყობილი, რომ საკმაოდ სარისკო არის და 95 ოქტანზე უნდა იაროს მანქანა. ხო და რო ავირიდო თავიდან პრობლემები სამომავლოდ, ამიტომ ეს პატარა წნევაზე ჯობია რომ დავანასრო იქო და მე რა შევხედოთ როგორ მოიქცევა მანქანა, როგორ გამოყვება ამ ყველაფერზე და საერთოდ აი ეს 38 მმ-იანი გეიტი მოგცემს თუ არა იმის საშუალებას, რომ წნევა სტაბილურად დავიჭიროთ, რაც მეეჭება. თუ გეიტი შესასვლელი გახდა, შესაბამისად ვერ დავასრულებთ თეს კალიბრაციას, მაგრამ როგორ არ უნდა იყოს, მე ამ ყველაფერს თქვენთვის გადავიღებ, დავამონტაჟებთ და შემოგთავაზებთ, რომ იცოდეთ რა ხდება, როგორ ხდება, როგორ კეთდება და რანაირად. და დანარჩენი რა გამოვა ერთად ნახოთ. წავედით.
როგორც უკვე ნახეთ, საბაზისო კალიბრაციით მანქანა დაიქოქა, მუშაობს საათივით, ყველაფერი იგზერი, ყველა პარამეტრი მუშაობს და ეხა შემიძლია უკვე შეუდგე მანქანის დაშლას, ანუ ინჟექტორები უნდა შევცვალო, გადავაკეთო რაღაც რაღაცეები და მერე მიუყვე. როგორც პირველი ეტაპი, რაც ყველაზე მთავარი იყო, ლინგზე დაქოქვა ხუთიანზე დასრულდა. ეხლა უკვე უნდა მოვაწესრიგო და გავაგრძელო საქმე. წავედი. ეს არის დეტონაციის დაჩიკი, რომელიც აწყობს ზრავის კომპიუტერს ინფორმაციას, თუ აქვს თუ არა ზრავს დეტონაცია, რა დონეზე არის ხმაური ზრავში და ასე შემდეგ. და ამის მიხედვით შემდეგ ზრავის კომპიუტერი არეგულირებს ზაჟიგანიას, ანუ აალების კუთხეს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს სენსორი არის გაბზარული, გატეხილი, დაშაშხული. მოკლედ, დედა არ ყავს. ვიღაცას დანაწებებიც აქვს, რატო არ ვიცი, მაგრამ მოკლედ. ხოდა აი სენსორი, როდესაც არის გამოსული მწყობრიდან, ძრავს, ასე ვთქვათ, ხოდი არ ექნება, ანუ არ ექნება ისე ჯანზე, როგორზეც უნდა იყოს. ეგ ერთი. მეორე კიდევ დეტონაცია, რასაც ეს უყურებს, ხო, არ არის ის, რასაც თქვენ ეძახით დეტონაციას. ძრავი რო ხალასტოიზე არათანაბრად მუშაობს, ძალიან ძალიან ბევრი ხელოსანიც და მოყვარულიც ეძახის ამას დეტონაციას. დეტონაცია ეგ არ არის, ეგ არის უბრალოდ არათანაბარი მუშაობა. ხოლო დეტონაცია არის რეალურად არასწორ დროს აფეთქებული смеси цилиндрში, რომელიც იწევს რას იწევს? რომელიც იწევს პორშინების დაზიანებას, გაბზარვას, გატეხვას და ასე შემდეგ. ან მაგალითად, როდესაც პორშინი ადის ზევით, სანამ ავა ბოლომდე თავის მკვდარწერტილამდე, ხო, იქამდე ხდება აფეთქება, რაც უშლის პორშინს ასვლას ბოლომდე. და ზუსტად ეს არის, რაც იწევს გატეხვას, დაზიანებას, დაშლას და ასე შემდეგ. და არა ის, რასაც თქვენ ეძახით დეტონაციას, ძრავი რო არათანაბრად მუშაობს სიტყვაზე, იმის გამო რომ ცუდი სვეჩა აყენია, ცუდი ბაბინა აყენია, ცუდი ინჟექტორი აყენია და ესეც ცახცახით რომ მუშაობს. ეგ არ არის დეტონაცია და ძალიან კარგი იქნება თუ ბევრი დაიმახსოვრებს ამას. ეგ არის უბრალოდ არათანაბარი მუშაობა სხვადასხვა მიზეზის გამო. მოკლედ, ეხა ეს სენსორები უნდა შევცვალოთ სხვა სენსორებით. ამ კონკრეტულ შემთხვევაში 413 ელექტროობის სენსორს ვერ შოულობთ, იმიტომ რომ დინოზავრივით არის უკვე ამოიწურა და გაქრა საერთოდ ზოგადად ამ ქვეყნიდან და ამიტომაც ვაყენებ სხვა ბოშის სენსორს და საბედნიეროდ ლინკის კომპიუტერზე შეგვიძლია ნებისმიერი დეტონაციის სენსორის დაყენება, დაკონფიგურირება და ჩვეულებრივად მუშაობა. მოვიტანთ ახლა ცოტა ხანში სხვა სენსორებს, დავამონტაჟებთ და გავაგრძელებთ აწყობას. როგორც უკვე თავიდან გითხარით, საკმაოდ ბევრი სამუშაო არის ამ მანქანაში ჩასატარებელ წვრილ-წვრილი და აღმოჩნდა, რომ წვრილ-წვრილი კი არა, კაი მსხვილ-მსხვილი საკეთებელი არის. შემშობი კოლექტორი იყო ხელახლა დასამყენებელი, იმიტომ რომ გერმეტიკზე იყო აწყობილი და გაზდიოდა ყველა მხრიდან, ხან ზეთი და ხან ჰაერი. პრაკლატკები არ ვარგოდა, შლანგები არ ვარგოდა და კიდევ სხვადასხვა წვრილმანი ნაწილები. ხალასტოი ხოდისთვის შლანგები არის შესაძლებელი, რომ წნევაზე არ გასკდეს, სწორად არის მისაერთებელი. საწოვის შლანგებია ცოტა მოსაწესრიგებელი და მოკლედ რა, ცოტა ყველაფერი გასაკეთებელია და ამაში ძალიან დიდი დრო მიდის, იმიტომ რომ ხან პრაკლატკა არის მოსატანი მაღაზიიდან, ხან სენსორი არის მოსაძებნი, ხან ფიტინგი არის გასაჩარხი ალუმინისგან და ასე შემდეგ. ძალიან ბევრ მომხმარებელს გონია, რომ ტურბოს დაყენებას რა უნდა, აი ესე უცებ კოლექტორზე, მიახრახნი შლანგებს, მიერთებ და მორჩა. აი ზუსტად ეგ არის, რომ არ მორჩა და ორჯერ და სამჯერ გიწევს ხელახლა კეთება ერთი და იგივე საქმის, იმის გამო რომ პირველად გააკეთე არასწორად ან ნაჩქარებად, ან უბრალოდ არ გაქვს გამოცდილება და არ იცი. ან თუნდაც იმიტომ რომ დაზოგე. ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე მგონი რომ არ დაუზოგია მომხმარებელს არაფერი. უბრალოდ თავისი ცოდნი და გამოცდილებით ააწყო, როგორც იცოდა და როგორც შეეძლო. მაგრამ როგორც ხედავთ, ახლა დასაშლელი ხელახლა ასაწყობი არის თითოეული დეტალი იმისთვის, რომ სწორად იყოს გაკეთებული. თუნდაც ელემენტარული გადაბმები
ზოგადგილას წესიერი ხამუთი აყენია და ბორტი აქვს შლანგს და მილს. ზოგიერთ ადგილას კიდევ რაღაც ლარიანი ხამუთი აყენია, რომელიც სავისავს არ იჭერს საერთოდ. Და არავითარი ბორტი არ აქვს მილს. თო და ეს ყველაფერი არის მოსაწესრიგებელი, იმიტომ რომ პირველივე დაჭერაზე უეჭველი გაძურებოდა შლანგი ან მილი ან რაღაცა. ხო და ეხა მოვაწესრიგებთ, ყველაფერს ავაწყობთ როგორც საჭირო არის, რამდენადაც ეს შესაძლებელი იქნება. გავამზადებთ და მე დავკოქავთ ახალ ინჟექტორებზე. იქ კიდე ძალკი ამბავი იქნება, ის ინჟექტორი ვარგა თუ არ ვარგა. და მე უკვე საბოლოო ჯამში ოდესმე მივალთ ნასტროიკამდე. მანამდე კი ეხა ფიტინგია გასაჩარხი ხალასოი ხოდისთვის და სადუღებელი არის მილზე და მოკლედ რა. ჯერ შუადღე არის და ჯერ კიდევ ძალიან დიდი სამუშაო გველის წინ. მოკლედ ეს მილი უნდა გაიხურდო სადღაც შუაში, ამაზე უნდა დადგოთ შტუცერი, რომ ერთეზე ხალასოი ხოდის რეგულატორი. ხო და მე ხა დავიწყე ხორეტოს და მე გზადაგზა პროცესს გადავიღებ. იმედია არ ჩამითრევს. Принцип сакмарисия. მოკლედ კურიერები რო არ იყვნენ, არ ვიცი რა გვეშველებოდა. ძალიან დიდ დროს ზოგავ იმითი, რომ ვიძახებ კურიერს და სხვადასხვა ნაწილი მოაქვს სხვადასხვა მაღაზიიდან. არ აქვს მნიშვნელობა, რომელი კომპანიის კურიერიც არ უნდა იყოს. ყველას ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვერდში გვიდგეხართ, ხარს გვიჭერთ, გვეხმარებით და დროს გვიზოგავთ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში მოგვიტანეს სვეჩები მაღაზიიდან, ამაშიც დრო დავზოგეთ და ეხა დარჩა ის, რომ აი შტუცერის გასაკეთებლად წავიდეთ ელიავაზე და უნდა გაიჩარხოს შტუცერი, დადუღდეს და მერე მოვალთ ავაწყობთ. კიდე რაღაც სურვილმანები არის საყიდელი, ხამუთები, დეტონაციის დაჩეკი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მოკლედ წავედით, გავუდგეთ გზას და გავაგრძელოთ საქმის კეთება. უკვე 4 საათი არის, 4, არა, უკვე 3 საათია. ხო და ნახევარმა დღემ ჩაიარა და წინ კიდევ ბევრი სამუშაო გვაქვს და სავარაუდოდ ღამე მოგვიწევს 3-ი გაზავობა და ძალების გამოწურვა ძრავიდან. მოკლედ ნახოთ რა რა გამოვა, წავედით, გავაგრძელოთ საქმე. ბევრს გონია, რომ აი ტურბო პროექტის შესრულება ძალიან მარტივი საქმეა და არაფერი დიდი არ უნდა, რომ ჩახედავ კაპოტში, ხედავ ტურბოს, ხედავ ინტერკულერის მილს და მორჩა. ძალიან ბევრი წვრილმანი არის, რომელიც არის გასათვალისწინებელი, რომელიც, ну, გამოცდილებიდან მოდის და სამწუხაროდ ესე ციგნებში და მემში პოსტებში ხშირად არ გვხვდება ხოლმე. აი როგორც არის თუნდაც ის, რომ აი ხალასტოი ხოდის რეგულატორი როგორ უნდა იყოს მიერთებული და როგორ შეიძლება და როგორ არ შეიძლება. ეხა ამ მოხარებელს ჰქონდა ხალასტოი ხოდის რეგულატორი დაერთებული საქშენის შლანგზე და დატოვებული ჰქონდა საერთოდ ჰაერში. რაც იმას ნიშნავს, რომ წნევაზე როცა გავა მანქანა ჰაერს გამოუშვებს შემშები კოლექტორისაც გარეთ, მოგვამარაგებს. ხო და მაგითი არც ძალას გამოიმუშავებს და ნუ არც წესიერად არ იმუშავებს მანქანა და მე დასვამ კითხვას, აი ძმაო ტურბო მაქ რაღაც ერთ ბარს უბერავ და ძალა არა აქვს და რაღაც. და ზუსტად ეგეთი წვრილმანები არის, რაც მწოდნე კაცმა იცის, გამოუცელმა არ იცის და ერთი და იგივე ეგრეთ წოდებული პროექტის შემთხვევაში იღებენ სხვადასხვა ძალას და სხვადასხვა შედეგს და მე მიდის ლაპარაკი, რომ აი იმას კარგად გამოსდის და ამას ცუდად გამოსდის. აქ არაფერი ცუდი და ტრაგიკული არ არის, უბრალოდ გამოცდილებიდან მოდის ყველაფერი. ხო და ეხლა აი ძალიან დიდი დრო იკარგება იმაში, რომ მივდივართ ამ შეცდომების გამოსასწორებლად, აი შტუცერის გასაჩარხად, რაღაც სენსორის შესაცვლელად, ისა ესა და ასე შემდეგ. ეხლა ეს მანქანა არის ჩამოსული სხვა ქვეყნიდან და ამიტომაც მიწევს მე თვითონ სირბილი წინ დაუკან, რომ ეს ყველაფერი მოუგვარო და გაუშვა მანქანა გამზადებული. თან პირობა გვაქვს ის, რომ ერთ დღეში უნდა მოვასროთ ეს ყველაფერი და დღეს უკვე დასრულებული უნდა იყოს მანქანა ისე, რომ ხვალ შეძლოს მომხარებელმა და უკან წაიყვანოს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ესე მოხდება და არ მოგვიწევს გაჭიანურება, მაგრამ რამდენი დროს წავა, წავა, რას ვიზავთ. საქმეა და საქმე როგორც მოითხოვს, ისე მოქმედებ.
წადა. მივდივართ ახლა ელიავაზე და რა ვიცი, გავჩარხოთ, დავადუღოთ. არ მაქვს მე არგონი ჩემ гараჟში, არ მაქვს არც ტოკარნის დანოკი და ამიტომაც მიწევს სირბილი ესე საქმის საკეთებლად. სანამ გზაში ვარ და მიემგზავრებით ელიავას მიმართულებით, დროს ვიხელთებ და მოგიყვებით პატარა ინფორმაციას, აი ხშირად დასმული კითხვების შესახებ, როგორიც არის მაგალითად რა შედეგს მივიღებ, ან რა შედეგს ელოდები, ან როგორიც არის გარანტია და რა გარანტიას ვიძლევი ამა თუ იმ სამუშაოზე. მარტივად რო გითხრათ, არავითარ გარანტიას არ ვიძლევი, მით უმეტეს ასეთ პროექტებზე, როგორიც არის თვითნაკეთი, გაურკვეველი წარმომავლობის ნაწილებით აწყობილი, გაურკვეველი წარმოების ინჟექტორით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როდესაც მე ვაწყობ პროექტს თავიდან ბოლომდე და მე ვარჩევ ნაწილებს და მე ვყიდულობ, ვამონტაჟებ და ასე შემდეგ, ხო? აქ შემთხვევაში კი, რა თქმა უნდა, მე ვარ პასუხისგებელი იმაზე, რაც შევარჩიე, მე ვარ პასუხისგებელი იმაზე, რაც ავაწყე და მე ვარ პასუხისგებელი იმაზე, რომ მომხმარებელს ჩავაბარო დასრულებული პროექტი მუშა მდგომარეობაში და იმ შედეგით, რა შედეგზეც იყო თავდაპირველი მოლაპარაკება. მაგრამ რაც შეეხება მაგალითად ნასტროიკის დროს რაიმე გარანტიაზე, კი, არის გარანტია ის, რომ მომხმარებელი როდესაც იხდის თანხას, თანხას იხდის შედეგში. შედეგი იქნება, არ აქვს მნიშვნელობა 5 ცხენი, 10 ცხენი, 30 ცხენი, რამდენი საშუალებას მანქანა მოგცემს, იმ შედეგამდე მივდივართ. მაგრამ მანქანა არის ჩვეულებრივი ტექნიკა, რომელიც ყოველგვარი ნასტროიკის და ჩარევის გარეშეც ფუჭდება და შეიძლება 1000 რაღაცა დაემართოს ყოველგვარი ჩარევის გარეშე. და ეს ჩვეულებრივი ფაქტია, ჩვეულებრივი მოვლენა არის და ყველა შეხვედრივად ასეთ მოვლენას. იქნება ეს 30000 კილომეტრიან გარბენ მანქანაზე თუ 150 თუ 300000 კილომეტრიან გარბენზე, არ აქვს მნიშვნელობა. ყოველთვის არის რაღაცა, რომ ტექნიკა გამოდის წყობრიდან, რაღაცა ნაწილი ფუჭდება, რაღაცა გამოდის წყობრიდან და მანქანა აღარ დადის. და ასეთი შემთხვევები ნასტროიკის შემდეგაც არის და ნასტროიკამდეც არის. და ნასტროიკის შემდეგ არნიშნავს ნასტროიკის გამო. და ძალიან ბევრს გონია, რომ მაგალითად რომ დაანასტროიკებს მანქანას, იმ მანქანას არასდროს არ აუნთებს ჩეკი, იმ მანქანას არასდროს არაფერი არ დაემართება და ნუ ისეთი წარმოდგენა აქვს ძალიან ბევრს, რომ მანქანა არასდროს არ უნდა გამოვიდეს წყობრიდან და თუ გამოდის წყობრიდან, ეს აუცილებლად ნასტროიკის ბრალია. არა ბატონებო, ესე არ არის, მანქანა არის მანქანა, ნასტროიკამდეც და ნასტროიკის შემდეგ იგივე მანქანა რჩება, უბრალოდ ოდნავ მძლავრი. მაგალითად, აი ატმოსფერულ მანქანებს როდესაც ანასტროიკებენ, ან თუნდაც ტურბინიან მანქანებს, ხო? იქ არ არის ისეთ დატვირთვებზე საუბარი, რომ ძირი გააძრო, ძრავს და გააფუჭოან რაღაცა. ატმოსფერულ მანქანაზე მით უმეტეს, როდესაც სიმძლავრეს უმატებ, ჩათვალე, რომ ძალიან კარგი ხარისხის საწვავი გაქვს ჩასხმული და უფრო ცოცხლად დადის მანქანა, ვიდრე ქარხულ მდგომარეობაში. ეს არის და ეს. იქ ატმოსფერულ მანქანაზე ვერ ამოიღებ ისეთ რაღაცა გრანდიოზულ სიმძლავრეს, რომ იმან ზიანი მიაყენოს ან კალენვალს, ან შატუნს, ან პორშინს, ან კლაპანს, ან რაღაცა. თუ რაღაცა ზიანდება და რაღაცა ტყდება, ეგ იმას ნიშნავს, რომ უბრალოდ ადრე თუ გვიან ეს მოხდებოდა. უბრალოდ კალიბრაციის დროს, რადგანაც აგრესიულად გიწევს მოხმარება ძრავის, მუდმივად დატვირთვაზე უწევს მუშაობა, უბრალოდ მოუსწრაფებს ამ მოვლენას და უფრო მალე მოხდება მოსახდელი. თორე ის, რომ აი დავანასტროიგე და ამის გამო რაღაცა გამიფუჭდა, მეგეთი რაღაცა არის, ნუ მილიონში ერთხელ და ნუ აი მართლა რაღაცა არასწორად უნდა გააკეთო, რომ ეგრე მოხდეს. მაგრამ ნასტროიკის შემდეგ რამე თუ გამოდის მწყობრიდან, არნიშნავს იმას, რომ ნასტროიკის გამო გამოდის მწყობრიდან. და აი ეს ორი რაღაცა განსხვავდება ერთმანეთისგან და მინდა რომ მომხმარებლებმა იცოდნენ, რომ ზუსტად იმიტომ, რომ 1000 რაღაცა შეიძლება მოხდეს და რაღაცა დაემართოს ტექნიკას, მაგიტომაც არ ვიღებ არავითარ პასუხისგებლობას ჩემ თავზე და არასდროს არ ვიძლევი გარანტიას ნასტროიკის პროცესში თუ მის მერე რაიმე თუ დაემართება მანქანას. უბრალოდ შეგნებულად, იმიტომ რომ შეიძლება ჩემი ჩარევის გარეშეც ადრე თუ გვიან გამოვიდეს წყობრიდან და პასუხისგებელი მე რატო უნდა ვიყო მაღაზია, ან ვინმე საერთოდ. ძალიან მარტივია. და ამ პირობით მუშაობდი და მუშაობ ყოველთვის და თუ ეს პირობა არ არის მომხმარებლისთვის მისაღები, მაშინ უბრალოდ სხვა გზებს მიმართოს და სხვაგან გააკეთოს ჯობია მანქანა და არა ჩემთან. იმიტომ რომ მე ალალად და პირდაპირ ვეუბნები მომხმარებელს ყოველთვის ყველაფერს, რა შესაძლო რისკები არის, რა შეიძლება მოხდეს, ან რა შეიძლება არ მოხდეს, რა არის მოსალოდნელი, რა არ არის მოსალოდნელი. რა თქმა უნდა, არიან
პიროვნებები, ვინც გთავაზობენ პრაშივგის ჩაწერას, გაცილებთ უფრო იაფად, ყველაფერზე პასუხისგებელი იქნებიან და ყველაფერზე ატვიჩაი იქნებიან, ოღონდაც ფული იშოვონ და რაღაცა ჩაგიწერონ, გექნება ძალა თუ არ გექნება, ну, ჩაგიწერენ და მორჩა და რაც იქნება, იქნება. და საბოლოო ჯამში, როდესაც მიდგება ჯერი პასუხისგებლობაზე, გეტყვი რომ იცი რა, შენ მანქანას რაღაცა ჭირდა, მე რა ვიცი და ну, ის პირობა პასუხისგებლობაზე დარჩება უბრალოდ პირობაც და მეტი არაფერი. Да самцухарот эс реалоба арсебобс, ара марто საქართველოსი, арамед софлио масштабит, ძალიან ხშირად ვხედავ ხოლმე ასე შემთხვევებს, როგორც ჩვენ ქვეყანაში, ასევე სხვა ქვეყნებში, ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ეს რეალობა არსებობს და ჩვეულებრივი რეალობა არის. ამიტომ სანამ გადაწყვიტავთ სადმე იაფად პრაშივგის ჩაწერას ან რაღაცა საქმის გაკეთებას, ჯერ გადახედეთ წარმომავლობას, გადახედეთ გამოცდილებას, გადახედეთ ზოგადად რა წარმოადგენს ესა თუ ის პიროვნება თუ კომპანია, რა შედეგები აქვს მის ზურგს უკან და შემდეგ უკვე გადაწყვეტეთ ითანამშრომლოთ თუ არა. მოგეთ გამიგრძელდა ხა საუბარი, მოვედით დანიშნულების ადგილამდე, საქმეს მივხედოთ. რასაც ახლა თქვენ უყურებთ არის ჩვეულებრივი იმპროვიზაცია, იმიტომ რომ 413 ელექტროობის დეტონაციის დაჩიკები არ იშოვება და საერთოდ ვერ იყიდი საქართველოში ვერსად, თუ არის არის ყველაფერი დაბზარული და გაუბედურებული. ამიტომაც ავიღეთ სხვა ბოშის დაჩიკები, რომელსაც ჩვეულებრივად გავწერ ლინკის კომპიუტერში და აღმოშოვებ ისე როგორც წესი და რიგია. Да, амитом мевасება ზოგადად ლინკი, რომ ნებისმიერ სენსორს გაუწერ და ამუშავებ ისე, როგორც შენ გინდა და როგორც შენ გაწყობს და არ ხარ დამოკიდებული ერთი ბრენდის პროდუქციაზე. ეხლა ისე ვაკეთებ, რომ ქარხნულ შტეკერზე შეერთდეს ეს ახალი ბოშის სენსორი და რაღაცა რო იყოს და მომავალში რო გაფუჭდეს თუნდაც ეს სენსორი, შეცვლა შეიძლებაოდეს ისე, რომ არაფერს არ ჭირდებოდეს გადაკეთება. და ამ ადაპტერს ვაკეთებ ეხლა ქარხნულიდან ამ ახალი ბოშის ორწვერიან სენსორზე.
ეს არის თერმობინდი გლუში წელისთვის და უნდა ჩავდო წყალში. ამასობაში 11 საათი მოვიდა ღამის, მთელი დღე მოვუნდით აი მწვრილმანების გაკეთებას. შემშობი კოლექტორის პრაგლატკები, მილების გადაბმა, სილიკონები და ასე შემდეგ და მოკლედ მთელი დღე გავიდა ნუ ასე მწვრილმანების დევნაში და კეთებაში. ინჟექტორები არ დავაყენეთ ის ჩინურები და დავაყენე Volvo-ს ინჟექტორები, რომელიც ადგილობრივად ვიშოვეთ. ხო და პრინციპში ამძალაზე სავსები საკმარისი იქნება, თავარია რომ ჩინური არ იქნება და ნუ საიმედო მაინც არის სხვა თუ არაფერი. ხო და ეხლა მოვიდა ჯერი რომ ეს ინჟექტორები გავწერო, საბაზისო კალიბრაცია გავაკეთო, დავქოქო და მე უკვე გადავიდეთ ნასტროიკაზე. ხო და ნახოთ რა ვიცი, ძირი თუ არ გაგძურა, кай იქნება. წავედით მოკლედ. Many hours later. Მოგლეთ, ფუსტის პრობლემა გაიჩნდა. არა ის რომ კარბის, არამედ ბერუბებს. ნოლოს ფარსტი ყავდა და ნოლორ ბარამდე ჩამოდიოდა 58 მმ-იანი გეიტით. კონტროლერი დავაერთეთ მექანიკური და ეხა მანქან არის ოქეო სტარტერსაც არ აფრიანებს. მოგლეთ, ფიარულება გეძლება. არ ვიცხენთ. შემართებით ვართ. 2 hours later.
მოკლედ ძალიან ძიმე დღე იყო და ძალიან ძიმე ღამე იყო. ეხა რა თქმა უნდა ნასტროიკის მერე გავიდა რაღაცა ხანი და მერე ვიწერ ამ ვიდეოს თქვენთვის, მაგრამ მინდა ყველაზე მთავარი მოგიყვეთ. გულშეწელი იყო ძალიან შემოფერხებელი და შემზღუდავი ფაქტორი ამ პროექტში. მომხმარებელს თავიდანვე დაუსი კითხვა თუ გულშეწელი იყო 76 მმ-იანი ტურბოდან დაწყებული ბოლომდე. მისი სიტყვებით, მითხარო 76 მიდის შუამდე, შუაში აქვს ძალიან უმნიშვნელო შევიწროვება და მე დიამეტრი არ იკარგება, იგივე დიამეტრი ნარჩუნდება და იგივე დიამეტრით მთავრდება გულშეწელი. გულშეწელის შუა ნაწილი გადავჭერით და რას ხედავ? აი ამ საოცრებას. აი ეს პატივცემული გულშეწელი ეყენა მანქანაზე. ხელი სადაც მიკიდია არის 76 მმ-ის მონარჩენი, აი ეს ადგილი. ხოლო შემდეგ მოდის რაღაცა გაურკვეველი ქარხნული რეზონატორი, რომელიც შიდა დიამეტრით არის 50 მმ. აი აქ არის 50 მმ შიგნით. და ისევ აქეთ 50 მმ-ით გამოდის. ხოლო შემდეგ ნუ ეს რაღაც საოცარი რაგატკა არის და მე ისევე წვრილი 50 მმ-იანი მილებით არის გამოყვანილი 1 მილი იქით, 1 მილი აქეთ. ხო და ზუსტად აი ამის გამო და აი ესეთი გაურკვეველი წარმომავლობის ნაწილების გამო გაიწელა საქმე უსაშველოდ და ღამის 2 საათზე და ღამის 3 საათზე მოგვიწია ამის მოჭრა, მილის მიკერება და ყოველგვარი ცვლილების გარეშე მანქანა დავაყენე სტენდზე, არც წნევაზე მიხლია ხელი, საერთოდ არაფერი არ შემიცვლია და მომენტალურად მოემატა მანქანას სიმძლავრეს და წნევაც, რაც იმის მანიშნებელია, რომ მე ნამდვილად მართალი ვიყავი და ზღუდავდა ეს გლუშიწელი. მოკლედ ეს აღარ გჭირდება. ხო და ძალიან გრძელი დღე იყო და ძალიან გრძელი ღამე და დავამთავრეთ სადღაც 4 საათზე ღამის. ხუთი იყო დაწყებული დაახლოებით. ერთი და იგივე კადრები არ გადავიღეთ და თან ვერც გადავიღეთ, იმიტომ რომ კამერაც დაჭდა, ოპერატორიც დაჭდა, ყველაფერი დაჭდა, მეც დავჭექი და რა აღარ ვარგოდი არაფრად, იმიტომ რომ შეუძლებელი იყო. უკვე საქმის კეთება თავი აღარ მუშაობდა და აღარაფერი აღარ მუშაობდა. ესე იგი, ტურბოზე ინტერკულერის შლანგი გასკდა. გულშეწელი გადასაკეთებელი გახდა. ტურბოზე ინთეიქი იყო შესაცვლელი. ბუსტ კონტროლერი იყო შესაცვლელი და გადასაერთებელი. მოკლედ, მრავალი წვრილმანი, მე ხან არ იკოქებოდა მანქანას, სტარტერზე დენიე არ მიდიოდა, სტარტერზე როცა მიდიოდა მაშინაც არ იკოქებოდა და რაღაცა საოცრებები ემართებოდა მანქანას. არ იკოქებოდა კი, როგორ სტარტერი არ დიალებდა. ხო და მოკლედ, ძალიან ბევრი წვრილმანი პრობლემა იყო, რამაც ძალიან გაწელა უაზროდ დრო. მაგრამ საბოლოო ჯამში დავასრულეთ იმითი, რომ მანქანა დანასტროიკდა, ეგზებია აღარ მაქვს ნამდვილად რა სიმძლავრე იყო, მაგრამ გრაფიკს დავურთავ ვიდეოს ბოლოში და მივაწერ რა სიმძლავრე გამოვიდა. დანასტროიკდა მანქანა 0.6-0.7 ბარზე, ეგეც ყველაზე მაქსიმალური პიკური მაჩვენებელი იყო წნევის. შედეგით მაყოფილი არის მომხმარებელი, გზაზე გავატარე მანქანა, შევამოწმე, დავრწმუნდი რომ ყველაფერი გზე არის. დეტონაციის დაჩიკები სწორად მუშაობს, ყველანაირი პარამეტრი გაწერილი არის უსაფრთხოებისთვისაც, რაც საჭიროა, ყველაფერი გაკეთებული არის. ძრავი ჯამრთელია და მუშაობს როგორც საჭიროა. მოკლედ, პროექტი ჩავაბარე და დაპირება შევასრულე ის, რომ ერთ დღეში დავამთავრე საქმე და შემდეგ დღეს 7:00-ზე წავიდნენ სახლში. ესეთი იყო პირობა. ჩინური ინჟექტორები არ დავაყენებ, დავაყენებ ბოლოს ინჟექტორები. ამის შესახებ ვიდეოში რა თქმა უნდა ვიძახი, მაგრამ მე ვარ გამორჩეს. მოკლედ, მომხმარებელი ძალიან კმაყოფილი დარჩა მიღებული შედეგით. ვიღაცისთვის შეიძლება ცოტა იყოს, ვიღაცისთვის კი ბევრი, მაგრამ გასათვალისწინებელი ფაქტორი არის ის, რომ ძრავი არის აბსოლუტურად ქარხნული. ბენზინი არის 95 ოქტანი და არა სუპერი და პირველი მოთხოვნა ეს იყო, რომ 95 ოქტანზე უნდა დანასტროიკებულიყო. მანქანაზე აყენია მეთანოლის შეფქვევის სისტემა, მაგრამ მეთანოლისთვის არ არის მანქანა დანასტროიკებული, იმიტომ რომ მეთანოლს იყენებს მომხმარებელი უშუალოდ გაგრილებისთვის და უსაფრთხოებისთვის. ხო და მანქანა გამოვიდა საკმაოდ მხიარული და ერთის ხურ ექსტრემალური, იმიტომ რომ მომხმარებელი რო დაჭდა საჭესთან და გაატარა აღფრთოვანებული დარჩა მანქანის სიმძლავრით, მე კი გაოგნებული დავრჩი მისი პადვესკით, იმიტომ რომ ისეთ საოცარი იყო, რომ ნუ უბრალოდ
ადრენალინის მოზღვავება მქონდა, იმიტომ რომ არასტაბილური იყო გზაზე, იმ თვალსაზრისით რომ მანქანა ცხენივით მაღლა დგას, დაქანაობს აჩქარების დროს და ნუ აი საოცარი შეგრძნებაა შიგნით. მანქანას 300 რაღაცა ცხენი აქვს სულ თავი ბოლო, მაგრამ ნუ ისეთ შეგრძნებაა რომ გეგონება რაღაცა ნავში იზიხარ და მიფრინავ. Ну, в любом случае, ძალიან вимхиаруле саболо შედეგით და მოხარებლის ოვაციებით და ემოციებით. ორივე მხარე კმაყოფილი ვართ. მართალია ძალიან დავიღალეთ ყველანი, ვინც მონაწილეობდით ამ ყველაფერში, მაგრამ საბოლოო ჯამში პროექტი შესრულებულია, ჩაბარებულია, იმ პირობით რა პირობაც იყო დადებული თავიდან. მოგეთ რაც გამოვიდა, როგორ გამოვიდა Dynos Graphics გაჩვენებთ ვიდეოს ბოლოში, რომ თქვენს ნახოთ რა შედეგი მივიღეთ ბორბალზე და რომ გადათვალოთ ზრავზე 0.82-ზე უნდა გავყოთ. მოგეთ ეს ვიდეო არის ძალიან კარგი მაგალითი იმისი, რომ ჯობია გადაიხადო თანხა და გააკეთებინო ვიღაცას, ვინც იცის და ვისაც აქვს გამოცდილება და არ იქნება ორჯერ და სამჯერ დასაშლელი ასაწყობი და საწვალებელი, თუნდაც იგივე ეს პრიმიტიული რაღაცეები. გადაბმა იქნება, გლუში წელი იქნება თუ რა, ნუ ელემენტარული თვალებში მაინც ვერ იყურები ადამიანო, რომ ხედავ 76-იანი მილიმოდის და 50-იანზე რო ამბავ და ოდნავ შევიწროებაო, ვიძახი. მოგეთ ზოგისთვის ოდნავ არის, ზოგისთვის ბევრია, ზოგისთვის ცოტა, ასეა თუ ისეა, ძალიან ხელშემშლელი ფაქტორი იყო ზუსტად ეს, რომ არ იყო საქმე სწორად გაკეთებული. მაგრამ რაც თავარია, დასრულდა ეს ყველაფერი. გლუში წელს თვითონ მომხარებელი დაასრულებს უკვე თავის შეხედულებისამებრ სახლში. სამწუხაროდ ის ვიდეო ვერ გადავიღეთ სრულად, როგორ ჭრიდით, როგორ კერავდით, როგორ ვასვარკებდით გლუში წელს და სხვა დეტალებს, მაგრამ დამერწმუნეთ, საინტერესო იქ აღარაფერი აღარ იყო, იმიტომ რომ უბრალოდ ძალიან დაღლილები ვიყავი და ერთი სული მქონდა რომ დაგვემთავრებინა ეს ყველაფერი და დავამთავრეთ ძალიან წარმატებით. მოგლეთ, დღეისათვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს და თუ მოგწონთ ჩვენი ვიდეოები, დააწკაპუნეთ ლაიქს და გამოიწერეთ ჩვენი არხი და მიეწკაპუნეთ პატარა ზარსაც რომ არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.